ცოტა ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეს და ოჯახი არის პატარა საზოგადოება. ძალიან მიყვარს ჩემი ოჯახი და ძალიან მიხარია ეს დღესასწაული. ვიცავთ ოჯახის დღეობას. იმედია ყველა დალოცვილი იქნებით და კარგად იქნებით და მინდა ვთქვა, რომ ოჯახზე უფრო საყვარელი და საჭირო არაფერი არ არის მთლიან ცხოვრებაში და ღმერთმა დაგლოცოთ და ყველა კარგად იყავთ. ოჯახის გეშ გიჩვენე. მე ოჯახი ძალიან მიყვარს და ჩემი ოჯახით, ჩემ ოჯახსაც ძალიან უყვარვარ. ოჯახის სიწმინდის დღე ჩვენი ტრადიციაა, ჩვენ ქართველები ვართ. გილოცავთ ოჯახთა სიწმინდის დღეს. სრულიად საქართველოს გილოცავთ ოჯახის სიწმინდის დღეს. გილოცავთ ამ შესანიშნავ დღესასწაულს, მრავალს დაესწარით და გიყვარდეთ თქვენი ოჯახები. დღევანდელ დღეს გილოცავთ და ჩემი ოჯახი ძალიან მიყვარს. გილოცავთ დღევანდელ დღეს და ბედნიერები და ბედნიერები იყავით. ძალიან მიყვარს ჩვენი ოჯახი. გილოცავთ დღევანდელ დღეს ქართველებო, მრავალს დაესწარით. ოჯახი ჩემთვის ყველაფერია რა. ბავშვობიდან მთავარ საქმეებს და ყველაფერს მან ვსწავლობ და მანდ ვაკეთებ რა და ეგენი რო არა ჩვენც არ ვიქნებოდით. ხო, რავი, მშობლებია და ოჯახია მთავარი და რავი.